AirPods-ში ხომ იცი? ხო და წარმოიდგინე AirPods-ი რომ ცალკეული კომპანია ყოფილიყო, ანუ Apple-ისგან დამოუკიდებელი. ის ამერიკაში ყველა კომპანიას შორის 32 ადგილას იქნებოდა. ანუ ყურსასმენებს სამჯერ მეტი შემოსავალი შემოაქვს, ვიდრე Twitter-ი, სოციალური ქსელი და Spotify ერთად აღებული და თან ეს ყველაფერი 2019 წლის მონაცემებით. 2021 წლისთვის Apple-ს 200 მილიონი ასეთი ყურსასმენი აქვს გაყიდული და წარმოიდგინეთ 2021-ში როგორი იქნებოდა ეს სტატისტიკა. მეორე მხრივ, Apple Watch-ი ყველაზე გაყიდვადი საათია მსოფლიოში აბსოლუტურად ყველა საათს შორის, რაც კი არსებობს. კაი, ფაქტები რომ გვერდზე გადავდოთ, ეს არის ახალი AirPods 3 და მე7 თაობის Apple Watch-ი. რატომ დავიწყე ამ ყველაფერზე ლაპარაკი? AirPods-მა ერთხელ და სამუდამოდ შეცვალა ყურსასმენების ბაზარი, ისევე როგორც 2007-ში პირველმა iPhone-მა და ეს უბრალოდ ფაქტია, რადგან AirPods-ის გამოსვლის მერე ყველა უსადენო ყურსასმენი როგორია, თქვენ თვითონაც ხედავთ და რაც ყველაზე გასაოცარია, დღემდე უბრალოდ არც ერთ უსადენო ყურსასმენს არ აქვს ის მაგიურობა, რაც AirPods აქვს. თუ არ მიხვდი, ლაპარაკი მაქვს H1 ჩიპზე, რომელიც ერთ დაჭერაში გვაკავშირებინებს ყურსასმენებს არამხოლოდ ტელეფონთან, არამედ ლეპტოპთან, საათთან და საერთოდ მთელი Apple-ის ეკოსისტემასთან. რა არის ახალი AirPods 3-ში? პირველ რიგში ახალი დიზაინი. პირველი და მეორე AirPods-ის წაგრძელებულ ღეროიანი ვიზუალი ალბათ ყველამ იცით და 5 წლის მერე ღეროები დაპატარავდა და ყურსასმენებმა მთლიანობაში AirPods Pro-ს დიზაინი მიითვისა სილიკონის თავების გამოკლებით. თითქოს აიღეს AirPods Pro, მოაძრეს თავები, გამოაკლეს ხმის ნახშობა და დაარქვეს AirPods 3. Case-ი დაპატარავდა და Pro-ების case-თან შედარებით სიგრძეშიც უფრო პატარაა. Pro-ები ზოგადად GB დამოკს ხოლმე ყველგან და ზე კომპაქტურია, ეს კი კიდე უფრო პატარა და კიდე უფრო მოსახერხებელი, თუმცა ზომის შემცირების მიუხედავად გაზრდილი ბატარეა აქვს. ცალკე ყურსასმენები 6 საათს მუშაობენ, ხოლო case-თან ერთად შერეულ გამოყენებაში 30 საათს გვაძლევენ. მეორე თაობასა და პროსთან შედარებით, რომლებიც 24 საათს იძლევიან ჯამში, 6 საათიანი მატება საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. Case-ში ასევე უხილავად მაგნიტები დაამატეს და უკვე MagSafe-ის დამტენზეც შეგიძლიათ მიაკრათ. თვითონ დამტენი არ მაქვს, მაგრამ აი MagSafe-ის power bank-საც ეკრობა. სხვათა შორის Apple-მა ჩუმად Pro-ების case-იც განაახლა და ახალი პარტიები უკვე MagSafe-ის case-ით იქნება. კარგი იქნებოდა ისე, რომ iPhone-ზეც ჩაერთოთ reversible დატანვის ფუნქცია და MagSafe-ითაც ეკრობოდეს. ბოლო-ბოლო power bank-ის დატანვა iPhone 12-საც და 13-საც reversible-ად შეუძლია და სხვა რაღაცეებიც არა. აი, რატომ არ გვაძლევენ საშუალებას, რომ სხვა რაღაცეებიც დავტენოთ reversible-ად, სიმართლე გითხრათ, არ მესმის. ყურსასმენების ახალი ფორმა ყურში ბევრად უფრო კომფორტულა ჩდება, ვიდრე მეორე თაობა. Apple-მა ძალიან დიდი კვლევა ჩაატარა ფორმის შექმნაზე, თუმცა ამის მიუხედავად ეს მაინც ინდივიდუალური პარამეტრია. ხმას რაც შეეხება, ბასებიც ხმა აქვს და მაღლები თუ დაბლებიც ჩემთვის იდეალური. აუდიოფილი ფაქტია არ ვარ, მაგრამ AirPods Pro-ებს ვიყენებ უკვე მეორე წელია და აქაც ზუსტად იგივე დონის ხმა არის გამჭრაობის რეჟიმისა და ხმის ნახშობის გამოკლებით. ყველაზე დიდი სიახლე ასევე Spatial Audio და Adaptive EQ არის. ანუ სივრცული ხმა, როგორც კი დაემატა Pro-ებს, ეგრევე შემიყვარდა. ანუ ესე სიტყვებით ძალიან რთული გადმოსაცემია, მაგრამ მუსიკა, ვიდეოები თუ ნებისმიერი კონტენტი ზარებიც კი 3D-ში არის და თითქოს რაღაცნაირად თქვენს გარშემო ბრუნავს. ანუ გვერდით რომ გაიხედოთ თუნდაც, გვერდიდან უფრო ხმა მაღლა გაიგებთ და ეს ყველაფერი რაღაცნაირად სივრცის შეგრძნებას გიჩენთ, რაც მოსასმენად ძალიან სასიამოვნოა და ზუსტად ეგ აკლდა მეორე თაობას, რაც მესამეში დაამატეს. სივრცული ხმა ნებისმიერ კონტენტზე მუშაობს Spotify-ზეც, მაგრამ ყველაზე კარგი ეფექტი მაინც Apple Music-ზე არის, რადგან აქ მუსიკა არ კონვერტირდება, არამედ Dolby Atmos ფორმატშივია ძალიან ბევრი ტრეკი, რომელიც თავიდანვე ამ ფორმატში იყო ჩაწერილი. ყურსასმენების შიდა მხარეს ასევე მიკროფონებია ჩაშენებული და ადაპტიური ეკვალაიზერი უსმენს თუ რა ესმის თქვენ ყურს და ამის მიხედვით ყოველი წამის მიასეჯში ამუშავებს დაბლ და საშუალო ტონებს უკეთესი ჟღერადობისთვის. მე პირადად ხმას ძალიან კარგად შევაფასებდი. უბრალოდ ყველაზე დიდი დანაკლისი აქ მაინც ხმის დახშობის ფუნქციონალია, ანუ ქუჩაში და მეტროში თუნდაც ძალიან დამაკლდა. ამიტომაც თუ კი ხმის დახშობა თქვენთვის პრიორიტეტია, მაინც Pro უნდა იყიდოთ. მოკლედ AirPods-ზე გვეყო და თითის ერთი დაჭერით გადავდივართ საათზე. ეს მე7 სერიის Apple Watch-ია, რომელიც როგორც წესი 4-5 დიზაინით უნდა ყოფილიყო, მაგრამ Apple-მა ნურას უკაცრავად და აი თქვენ კიდე უფრო მომრგვალებული საათიო. 4-5 Apple Watch-ზე ზოგადად ინფორმაცია უკვე ერთი წელია, რაც ინტერნეტ სივრცეში დაცურავს, რომ
iPhone-ების გაუკუთხედებასთან ერთად ასეთივე საათიც უნდა ვიხილოთო. წესით ასეც უნდა მომხდარიყო, თუმცა როგორც ლეგენდარულმა Apple-ზე ინფორმაციის მსჯონავმა ჯონ პროსერმა გვამცნო, გამოსვლამდე ზუსტად რამოდენიმე კვირით ადრე იმ 4-5 საათს პრობლემები აღმოაჩნდა და ზუსტად ეს იყო მათი გეგმაბი. რეალურად კულისებში რა მოხდა, მხოლოდ Apple-მა იცის, თუმცა ფაქტია, რომ ბევრი სიახლე Watch Switch-ში არ გვაქვს. ყველაზე დიდი და თვალშესაცემი სიახლე ეკრანია, რომლის ჩარჩოები ძალიან დაწროვდა. სპეციალურად გასქელებული და ოპტიკურად ამუშავებული ზედა შუშის დამსახურებით კი სწორ ეკრანს გადმოკეცვის ეფექტი მიეცადა. გამოსახულება არა ორ მხარეს, არამედ ყველა მხარეს გადმოდის კუთხეებშიც კი. საკმაოდ საინტერესო ეფექტია და აი გადმოკეცილ ტელეფონებს რომ ახასიათებთ ხოლმე ეს გადმოკეცილ ადგილას გამწვანება კიდეებში, ამას ეს ნამდვილად არ აქვს, რადგან რეალურად ეკრანი ქვემოდან სწორია და თვითონ შუშაა ისეთი, რომელიც ოპტიკური ილუზიას ქმნის. ზუსტად ამის ხარჯზე შემცირდა ჩარჩოები და იმავე M6 სერია ან S-თან შედარებით კიდევ უფრო ფუტურისტულად გამოიყურება საათი. ზედა შუშის 50%-ით გასქელების ხარჯზე კი Apple ამაყად ამბობს, რომ ეკრანი უკვე გატყდომა გამძლეც არის. პირადად, რა თქმა უნდა, ვერ გავტესტე, ამიტომაც დავველოდოთ ამაზე აუცილებლად ჯერი რიგს. უფრო დიდი ეკრანის დამსახურებით ყველა ღივა კი WatchOS-ში ოპტიმიზირდა და უფრო კომფორტული გამოსაყენებელი გახდა და ამავდროულად დაემატა სრულფასოვანი QWERTY კლავიატურაც და შეგიძლიათ უკვე საათიდანვე წეროთ მეგობრებს. სხვათა შორის იმასაც აღვნიშნავ, რომ ძალიან კარგად მუშაობს და კარგი სიზუსტე აქვს წერისას. სიახლეები დატენვასაც შეეხო და დამტენის ბოლო ახლა Type-C არის და სწრაფი დატენვით საათი 33%-ით უფრო სწრაფად იტანება ვიდრე M6 სერია. ზომებით მართალია საათები 41 და 55 მმ-იანი გახდა შედარებით ძველ 40 და 54 მმ-თან, თუმცა ყველა სამაჯური მაინც თავსებადია ერთმანეთთან, სადარდებელი ამხრივ ნამდვილად არ გვაქვს. სხვა ამხრივ ბატარეა ისევ 24 საათს ძლებს. ისევ შეგვიძლია სისხლის სატურაციის გაზომა და გულისცემასთან ერთად კარდიოგრამის, მაგრამ ისევ ჩვენს რეგიონზე კარდიოგრამას ვერ გავიზომავთ სამწუხაროდ, თუმცა Apple გვეუბნება, რომ ძალიან მალე ჩვენს რეგიონზე ეგეც იქნება. წელს Watch-ში მცირე სიახლეებია, თუმცა თუ კი მესამე სერიიდან გადმოდიხართ, იდეალური ვარიანტია ეს განახლების და თუ არა და M6 სერია და S-იც თუნდაც მშვენიერი არჩევანია. აი AirPods 3-ში კი უხვად გვაქვს სიახლეები და თუ კი მაგალითად პროების სილიკონიან თავებს ვერ ირგებთ ყურში, მესამე თაობა ყოველდღიურ კომპანიონობას გაგიწევთ. მოკლედ, დღეისთვის სულ ეს იყო, მე კი აუცილებლად მომდენო ვიდეოში დაგიბრუნდებით. დროებით.